Snobeli khteba kidev erti gakhmourebuli sakmis akhali detalebit chotakhnisen sakhalokho sasamartloshi Zurabjvanias datsvisulis qopili uprosis chveneba moisminis. Qoba Kharchelodze shemdeg Mikhail Dzadzamia pirveli iqo romelmats gardatsuli premieris adaraul Usupovis tsxedrebi nakha. Dzadzamia mamjrat sasamartlo darbashi aghtsera tu rasurati dakhta sabortolos 53 nomershi mdebare binashi karidan shesuls. Dghevandel protsesze snobeli gakhta sakmis mosamartlistvis gagzavneli tserelits romelshits ert-erti patimari video masalis arsobobaze miutitebs da amtkitsebs ყოფილი პრემიერ-მინისტრი მოკლულია. ნოდარ ჩაჩუა ადევნებდა თვალს გახმაურებული საქმის სასამართლოს ხდომას. ლევან, რა ინფორმაცია მიაწოდა ძაძამიამ სასამართლოს? დიახთამთან, ძაძამიამ დღევანდელ სასამართლო პროცესზე ძირითადად გაიმეორა და იდენტური ჩვენება მიცა, რაც რამდენიმე დღის წინ დაცვის კიდევ ერთმა წევრმა კობა ხარშილაძემ. მან აღნიშნა, რომ მას შემდეგ, რაც ვაჟა-ფშაველაზე სწორედ იმ ბინაში შევიდნენ, სადაც პრემიერ-მინისტრი ზურაბჟვანია და რაულ უსუპოვი დატოვეს, ნახეს, რომ ორივე პირი გარდაცვლილი იყო, შემდეგ მან და კობა ხარშილაძემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ფინიდან გაეყვანათ რაულ უსუპოვი და გაეტანათ რაულ უსუპოვის ცხედარი და ის, თუმცა ეს გადაწყვეტილება მიხვდნენ, რომ არასამართლიანი იყო, როგორც თავადაც ხადებს დღევანდელ პროცესზე, და ცხედარი უკანვე დააბრუნეს. ის ამით ხსნის იმას, რომ რაულ უსუპოვის ტანსაცმელი იყო დასრული. ვაში ძვა ჩემს დახმარებით ბინაში. მე მოუვარე და კარებთან ვიდექი და ველოდებოდი კობა როდის გამიღებდა კარებს. კობამ კარები რომ გამიღო, მე შევედი ბინაში და დავინახე, რომ ზურაბი უკვე იატაკზე იწვა. და კობა მითხრა, რომ მას ხელოვნურის უთქვა ჩაუტარა. რაული კიდე კუხნაში იყო, ეს კარკასავით იყო და იქ იყო. დანადგილებით უნდა აღნიშნო და ავადასტურო ის ფაქტი, რომ არც ეს და არც მეორეს არანაირი გარეგნული დაზიანება არ ქონია. ჩვენი მოქმედება ის იყო, რომ ჩვენ ბატონი რაული გავიყვანით გარეთ და ჩავსვით ჩვენ მანქანაში. მე მეჭირა მისი ფეხები ხელში და ერთხელ გამივარდა კიდევაც გაყვავდა. მე ისე უკან შემოვაბრუნეთ და დავაბრუნეთ თავის ადგილას, სადაც ის. შესაძლოა ზურაბჟვანიას საქმეში კიდევ ერთი მოწმე გამოჩნდეს. დღეს მოსამართლე დავით მგელიაშვილმა წაიკითხა მიხეილ სააკაშვილის დაცვის ყოფილი წევრის თეიმურაზ გვარაძის წერილი, რომელიც ამჟამად იმყოფება ნომერ მეორე სასჯელ ასრულების დაწესებულებაში და იხდის სასჯელს. ამ წერილში საუბარია იმაზე, რომ ზურაბჟვანია და რაულ უსუპოვი არა საბურთალოზე, თბილისში საბურთალოზე გარდაიცვალნენ, არამედ მათი მკვლელობის ფაქტი მოხდა კახეთში, კერძოდ კი თელავში ერთ-ერთი ბიზნესმენ სახლში, რომელსაც 11 ადამიანი ესწრებოდა მოსამართლისადმი გამოგზავნილ წერილში. ასევე არის საუბარი იმაზე, რომ ორივე ცხედარი პირადად ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის დავალებით გადმოიყვანეს უკვე საბურთალოზე. რის და რაც შეეხება დაზიანებები, დაზიანებებზეც არის აღნიშნულ წერილში საუბარი, როგორც თეიმურაზ გვარაძე წერილში ყვება ის დაზიანებები, რომელიც რაულ უსუპოვისა და ზურაბჟვანიას ცხედრებს ჰქონდა. ამის შესახებ ბუნებრივია ექსპერტს შეეძლო დაეფიქსირებინა, თუმცა მან პირადად მიიღო დავალება, თუ ვისგან ამის შესახებ ექსპერტმა ჩაჩუამ დეტალურად იცის. მე ვარ ამ მკვლელობის შემსწრე. ეს მკვლელობა ჟვანეს და უსუფოვის მოხდა კახეთში, თელავის რაიონში, ერთ ბიზნესმენის ოჯახში 2005 წლის სამთებერვალს. ამ დროს მე ვიყავი სააკაშვილის პირადი დაცვა. ეს იყო მაღალი თანამდებობის შეხვედრა. ვინც ამ ამბავს ვესწრებოდით, მათგან სამი კაცი ამ მთავრობის მოქმედი მინისტრები არიან დღესაც. ეს ადამიანები მუშაობდნენ სააკაშვილის ხელისუფლებაში. ჟვანიას და უსუფოვის ცხედრები ჩაასვენეს სააკაშვილის ექსპორტის ავტომანქანაში. სააკაშვილმა თავის პირად მძღოლს მისცა დავალება მიუთითა თბილისში ერთ-ერთი უბანი და საცხოვრებელი ბინაც. ექსპერტს დროა სიმართლე თქვას, ვინ უბრძანა ცხედარზე გამოკვლევები არ ჩაეტარებინა. სწორედ ექსპერტისთვის ძალიან ადვილი და მარტივი იყო დაედგინა, რითი გაგუდეს ჟვანია და უსუფოვი, რაც არ გააკეთა ექსპერტმა. მოსამართლე აღნიშნულ წერილს უკვე გადაუგზავნეს მთავარ პროკურატურას შემდგომი შესწავლისთვის და არ არის გამორიცხული, რომ ზურაბჟვანიას საქმეში კიდევ ერთი ახალი მოწმე გამოჩნდეს, რაც შეეხება მიხეილ ძაძამიას დღევანდელ ჩვენებას. პროკურორი ნადოი აცხადებს, რომ აღნიშნული ჩვენებიდან არაფერი ახალი არ მიუღიათ, ვინაიდან ძაძამია და ხარჩილაძე ბოლო პერიოდის განმავლობაში სისტემატიურად ცვლიან ჩვენებებს. შესაბამისად, დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოყვანილი ფაქტები სიმართლეს არ შეესაბამება და სასამართლომ არ უნდა გაითვალისწინოს.
მსგავსი განცხადები ძალიან ბევრი შემოდიოდა თავის დროზე და ყველაზე ასე თუ ხდებოდა შესაბამისი რეაგირება. ეს ალბათ სასამართლო გადმოგზავნის პროკურატურაში ამ მას კონკრეტულ განცხადებას და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ამას შევამოწმოთ. როგორც ხარშელაძე, ასევე ძაძამია. პრაქტიკულად ყოველი დაკითხვის შემდეგ ცვლიან თავის ჩვენებებს და ახალ-ახალ რაღაც აღიარებებს ასე თქვა დაცხადებენ. ამიტომ მე მიმაჩნია როგორც პროკურორს, რაიმე ასე თქვა არსებითი, რაიმე ღირებული ინფორმაცია დღეს არ მომისმინა. ფაქტურად ამ ადამიანმა თქვა ყველაფერი ის, რაც ბატონმა კობა ხარშილაძემ თავის დროზე თქვა ჩვენების მიცემის დროს. აქედან ჩვენ დარწმუნებული ვარ მე პირადად, რომ არ არსებობს გულგრილობის ბრალდების რაიმე იოტისოდენა ეჭვიც კი. თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე ექსპერტ ლევან ჩაჩუას საქმე დასკვნით ეტაპზე გადავიდა. დღეს დაცვის მოწმეებს მოუსმინეს. თავად ადვოკატის განცხადების შემდეგ სასამართლო პროცესზე თავად ლევან ჩაჩუა დაიკითხება. მადლობთ ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა პირდაპირ ეთერში.